Symbolica Sagaro Sakmeta Samnistros, an opposition Serbi Zalkalenis Utrebastan, Mashem de Gmividnen, Rats Rusulmam Harem, Abashite Karasin Shoris, Gushingamar Tulisha Quadrishesaheb, Khmaurieni Ganscha de Bagarcela, opposition protest detectives in Natal Smokwa, Sadat Sergei Gavrilovi Sakartoloshi Chamukanazia Saubari, Rusulim Haris Versit, Mharebi Shetachnen, Romegretu de Bulli Gavrilovis Rami, Anti Rusuli Provocatiaigo, Rats Rap Mugareba Sajroebs, Shekla Shemoklas Axia as a Dakabe Bibitimokwa. Რამდენიმე საათში კი დაკავებული ორი პირი სამართალ დამცველებმა გაათავისუფლეს. Ak დროებით კედელზე ვაწერთ 20% რუსულ საბჭოთა სიმბოლიკას და ამის გამო აკავებენ აქტივისტებს. Არაფერი ამაში ახალი არ არის, პროტესტს მაინც ვერ გააჩერებენ, მაინც მიიღებენ საბოლოო ჯამში მათ, რაც ეკუთვნის მოღალატეობრივ ხელისუფლებას. წარმოუდგენელია, რომ პოლიცია ესეთი რკინის ღობეების მცველად არის ქცეული ამ ქვეყანაში. Პროტესტს შემოვერთი, ტელევიზორში ვნახე, რაც ხდებოდა და რა თქმა უნდა მოვედი, ჩემთვის გაუგებარია საერთოდ როგორ დაიჭირეს აქტივისტები, რის გამო დაიჭირეს, სწორედ იმის გამო, რაც ახლა თქვათ დაწერეს და გააკნეს. Ამის გამო დაიჭირეს, ხო, ეს ხალხი მიდგომაც რაღაცნაირად არასწორია. ის რომ ჩვენ პროტესტ გამოვხატავთ, ეს არის ჩვენი უფლება და ასე იყენებენ თავიანთ უფლებამოსილებას ბოროტად და იმის მაგივრად, რომ საქართველოს სახელმწიფო ინტერესები დაიცვას, მათ შორის პოლიცია, მათ შორის საგარეო საქმეთა, ესე ვთქვათ, წარმომადგენლობა. Ხედავთ რა, ხედავთ ივერი მელაშვილს და ნატალია ილიჩოვას დაკავებულს და დღემდე საპყრობილეში და ხედავთ წარმოუდგენელ ძალადობას სამოქალაქო აქტივისტებზე. ეს არის მთელი, ასე ვთქვათ, ანატომია. საერთოდ ადამიანები, რომლებიც არც წერდნენ დროებით კედელზე და დროებით კედელზე წერა არც არის კანონდარღვევა, უბრალოდ იდგნენ მოშორებით და მოიპარეს პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით. ერთ ადამიანს ხელი მოაყოლეს პოლიციის მანქანაში, ორი ცუდა და ორი ადამიანი დააკავეს. ასე ექცევიან ადამიანებს, რომელსაც აქვთ განსხვავებული აზრი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი, ადამიანებს, რომლებიც იცავენ 20 ივნისის მონაპოვარს. ორი პიროვნება ადმინისტრაციული წესით დაკავებული, პოლიციელი წინააღმდეგობის გაწევისას და 79-ე მოხდა. ლავროვის უწყება ქართული მხარის მიმართ გამოთქმულ ღია ბრალდებასთან ერთად იმედს გამოთქვამს, რომ ქართული პოლიტიკური სპექტრი ანტირუსულ რიტორიკას შეწყვეტს, რაც ორ ქვეყანას შორის არსებულ ურთიერთობაზე დადებითად აისახება. მხარეებმა გაცვალეს აზრები რიგი პრაქტიკული საკითხების შესახებ. დადასტურდა ორმხრივი განწყობა 2019 წელს მომხდარი ცნობილი ანტირუსული პროვოკაციის უარყოფითი შედეგების აღმოსაფხველად, რომელიც ქართველმა ნაციონალისტებმა მოაწყვეს. იმედი გვაქვს, რომ წინა საარჩევნო კამპანიის დროს რადიკალური წრეების მიერ აქტიურად გაჟღერებული რუსოფობიური რიტორიკა წარსულს ჩაბარდება. გუშინ გამართულ შეხვედრაზე მეტი სიცხადის შეტანა დღეს ქართულ მხარესაც მოუწია. პრემიერის ოფიციალური წარმომადგენელი ზურაბ აბაშიძე ამბობს, რომ 2019 წლის ივნისის მოვლენები შეხვედრაზე საერთოდ არ უხსენებიათ. მისივე თქმით, ქართულმა მხარემ შეხვედრაზე ყველა პრინციპული საკითხი დააყენა. კომენტარში, რომელიც რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს ვებგვერდზე დაიდო, არის ასეთი პასაჟი, რომ დადასტურდა ორმხრივი განწყობა მზაობა 2019 წლის ზაფხულში ქართველი ნაციონალისტების მიერ ცნობილი ანტირუსული პროვოკაციის უარყოფითი შედეგების დასაძლევად. ხაზგასმით მინდა განვაცხადო, ასეთი რამ არ ყოფილა. ასეთი ორმხრივი მზაობა ამ თემასთან დაკავშირებით არ ყოფილა და ეს 2019 წლის მოვლენები იქ საერთოდ არ ყოფილა. ნახსენები, ეს გახლავთ რუსეთის მხარის, ასე ინტერპრეტაცია.
ის რომ რუსეთს საქართველოს შორის არსებული დიალოგი უშედეგოა, ამას ოპოზიციის აზრით ეგრეთ წოდებული საზღვრის გადმოწევის მუდმივი პროცესიც ადასტურებს. ხელისუფლების ოპონენტებს მიაჩნიათ, რომ უფრო მეტი ეფექტურობისთვის აუცილებელია ქვეყნის ხელისუფლებამ ოკუპაციაზე სასაუბროდ ყველა საერთაშორისო ტრიბუნა გამოიყენოს. ბაშიძე კარასინის ფორმატი ეს არის ძალიან დიდი მავნებლობა სახელმწიფო ინტერესების წინააღმდეგ. ჩვენ დიდი ხანია ვამბობთ, რომ აბაშიძე კარასინის ფორმატს არ უნდა ჩაენაცვლებინა ის საერთაშორისო ფორმატი, რომელიც რაღაცნაირად ფორმალურად და გვერდზე გაწეული დარჩა. კარასინმა გაბედა და ეს უთხრა აბაშიძეს, რაც რეალურად, რომელიც დაეთანხმა თავისთავად და ზუსტად ეს გავრცელდა სწორედ რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ, ეს ნიშნავს იმას, რომ კიდევ რამდენი მავნებლური, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებები მიიღეს. სერგეი გავრილოვი მონაწილეობდა ქართველების ხოცვა ჟლეტაში აფხაზეთში და ჩვენი ასეულ ათასობით მოქალაქის საკუთარი სახლებიდან გამოდევნაში. გავრილოვი საქართველოში დაპატიჟა, ტაშფანდურით ჩამოიყვანა ქართულმა ოცნებამ, რომლის ლიდერებიც მასთან სვავდნენ ვახტანგურად ლამის ღვინოს და ქეიფობდნენ 19 ივნის 20 ივნისამდე ერთი დღით ადრე. და დღეს რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს ეს განცხადება კიდევ ერთხელ გვიდასტურებს, რომ მაშინაც და დღესაც ქართული ოცნება და გავრილოვი იყვნენ ერთ სულ და ერთ ხორცს. მე არა ვარ დარწმუნებული, რომ საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება არ წავა ისეთ დათმობებზე ყოველგვარი საქართველოსთვის მოგების გარეშე, რომელიც საქართველოსათვის არ იქნება მისაღები. ეს არ არის ხელისუფლება, რომელსაც შეუძლია საქართველოს სახელმწიფო ინტერესების დაცვა, და ეს ჩვენ არაერთგზის დავინახეთ, არა მარტო ბორდერიზაციით, არამედ იმით, რომ და გაიხსენეთ თუნდაც 2014-ში დაიდო ასოცირების ხელშეკრულება აფხაზეთსა და რუსეთს და სამაჩაბლოსა და რუსეთ შორის. სად იყო ხელისუფლება? რა გააკეთა ამ ხელისუფლებამ? ეს ორი ურთიერთ განსხვავებული განცხადებები კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ აბსოლუტურად მავნებლური არის აბაშიძე კარასინის ფორმატი. ის რომ რუსულ განსხვავებულ ტექსტში საუბარია იმაზე, რომ გავრილოვის ღამე იყო რუსოფობიური აქცია და ეს იყო ამასთან დაკავშირებით არანაირი პოზიცია ქართულ მხარეს ოფიციალურად არ მოქვეყნებია, ეს კიდევ ერთი პრობლემა არის იმის, რომ საერთოდ სახელმწიფო ინსტიტუტები რეალურად თავის ადგილზე არ დგას და დასუსტებულია ქვეყანა, და ეს ყველაფერი არის ქვეყნის საწინააღმდეგო ინტერესებიდან გამომდინარე. მართველი გუნდის წევრები ოპოზიციის მხრიდან გამოთქმულ ბრალდებებს სპეკულაცია დაფასებენ. გიავოლსკი ამბობს, რომ საუბარი 20 ივნისზე არ ყოფილა, რადგან საკუთარი ქვეყნის დადანაშაულება ქართული მხარის ინტერესებში არაა. სპეკულაციებია ყველა განცხადება, რასაც ვისმენთ ოპოზიციისაგან. რეალობაში ლოგიკურათაც რომ დაუფიქდეთ, ასე უნდა აწყობდეს ქართულ მხარეს საუბარი საკუთარ თავის დადანაშაულება ისედაც რთულ ვითარებაში. კარასინს აქვს სწორედაც ინტერესი პირველი. ინტერესი, რომ თავის ქვეყანაში დუმის დეპუტატებს, დუმას ზოგადად მოახსენოს, რომ ამ თემას ჯერ კიდევ არ ტყვევს, უყურადღებოდა მას. ეს თემა დღის წესრიგში გააჩნია. პოზიცია, რომელიც იქნა გადმოცემული, როგორც ამ მოლაპარაკებების პროცესში დაფიქსირებული, ვფიქრობთ, რომ ყველაზე რელევანტურია. არის გარკვეული თემები, რომელიც პოლიტიზირება და ზედმეტი, ასე ვთქვათ, დრამატიზირება გარკვეული თემებისა აუცილებელი ნამდვილად არ გახლავთ. მათ შორის ეს არის ისეთი საკითხები, რომელიც უკავშირდება გარკვეული ეკონომიკური, სოციალური საკითხების, ჰუმანიტარული საკითხების მოწესრიგებას, და ბუნებრივია მათ შორის არის ისეთი საკითხებიც, რომელიც იგივე ტურისტების მიმოსვლას უკავშირდება. კარასინი აბაშიძის ფორმატის მიმართ ოპოზიციის განცხადებების შინაარს არ იზიარებს ექსპერტთა ნაწილი. თორნიკე შარაშენძე ამბობს, რომ 20 ივნისის თემის წინ წამოწევა რუსული პროპაგანდის ნაწილია, რასაც ოკუპანტი ქვეყანა ყველა შეხვედრაზე აკეთებს. მისი თქმით, ამ ფორმატმა ქვეყანას კონკრეტული დადებითი შედეგები მოუტანა. კომუნიკაცია თუნდაც აგრესორ ქვეყანასთან კი მნიშვნელოვანია. 20 ივნისზე რუსები სულ ლაპარაკობენ, იმიტომ რომ 20 ივნისი მათთვის იყო არასასიამოვნო. ნამდვილად ეს იყო ცივი შხაპივით, იმისფერ სულ ლაპარაკობენ, რომ აი თუ გინათ რომ ურთიერთობა დაალაგდეს, უნდა დაასრულოთ თქვენთან ანტირუსული რიტორიკა. ხო, აი ეს არის თუ ხა დათუნღაც ზოგში ეს გაუკვირდა, ზოგი შოკში ჩავარდა იმის გამო, რომ მსგავსი რაღაცა დაიდო საგარეო სამინისტროს, რუსული საგარეო სამინისტროს საიტზე. ამ ფორმატის შედეგი იყო რეალურად რუსული ბაზრის გახსნა. და ზოგი ხო და ეხლა გვინდა ეს თუ არ გვინდა ჩვენ ბევრი ქართული ოჯახი ჩამოკიდებული რუსულ ბაზარს. ბოლო წლებია მართალი ეხლა ის ფორმატი უკვე ბევრს ვერაფერს აღარ აკეთებს, იმიტომ რუსული ბაზარი გაიხსნა და ესე თქვა შედეგი ეხლა ბოლო წლები იმდენი არ დაუდია, მაგრამ
რაღაცა კონტაქტი რო არსებობს ოკუპანტ ხარესთან, გინდა თუ არ გინდა შენ აგრესორთან ოკუპანტთან რაღაც კონტაქტი უნდა კონდეს. არ არის გამორიცხული უახლოეს პერიოდში საქართველოში რუსი ექსპერტები ჩამოვიდნენ, რომლებიც ლუგარის კვლევით ცენტრს დაათვალიერებენ. უცხოელი მეცნიერების მიღების მზაობა საქართველოს მთავრობამ გუშინ კიდევ ერთხელ გამოთქვა. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო აბაშიძე კარასინის ფორმატში გამართულ მოლაპარაკებებთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს და განმარტავს, რომ საუბრისას არ განხილულა COVID-19-ის ვაქცინის საკითხი, ისევე როგორც 2019 წლის ივნისის მოვლენები და მით უმეტეს არ დადასტურებულა ორმხრივი განწყობა ანტირუსული პროვოკაციის შედეგების გადალახვაზე. საგარეო საქმეთა სამინისტრო რუსეთის მხარეს მოუწოდებს თავი შეიკავოს დეზინფორმაციის გავრცელებისგან. ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც რუსეთის მხრიდან ადგილი აქვს მცდარი ინფორმაციის გავრცელებას და თავისი შინაარსზე და მოწოდებით არაფორმალური ეკონომიკური და ჰუმანიტარული ფორმატის პოლიტიკური მიზნებისა და პროპაგანდისთვის გამოყენებას, რაც შეეხება პოლიტიკურ თემატიკას, მათ შორის ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ ურთულეს ვითარებას, როგორც უსაფრთხოებას, ასევე რაც განსაკუთრებით შემაშფოთებელია ჰუმანიტარული კუთხით. მისი განხილვა და პოზიციების დაფიქსირება ხდება ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებებზე. შესაბამისად, რუსეთის მხარეს მოუწოდებთ თავის შეიკავოს მთარი ინფორმაციის გავრცელებისგან და თავისი პოზიციები დააფიქსიროს ამისთვის განკუთვნილ ადგილზე. ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებების ფარგლებში, სადაც ქართული მხარისგან მიიღებს შესაფერის პასუხს, აღნიშნავთ ასე, რომ ჟენევის მორიგი რაუნდი არაერთგზის გადადების შემდეგ დაგეგმილია 10-11 დეკემბერს, ნათქვამია საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებაში. პარლამენტის შეკრების პირველ დღეს ბოიკოტის რეჟიმში მყოფი ოპოზიცია საკანონმდებლო ორგანოს წინ ხელს სიმბოლურ დოკუმენტს მოაწერს. გადაწყვეტილება ლეიბორისტული პარტიის ოფისში გამართული შეხვედრის შემდეგ მიიღეს. პოლიტიკოსების ინფორმაციით, დოკუმენტი სამი პუნქტისგან იქნება შედგენილი. პირველი დოკუმენტის მიხედვით, ოპოზიცია კიდევ ერთხელ დაადასტურებს, რომ არჩევნები გაყალბებულია. ოპოზიციური სპექტრის წარმომადგენლები საპარლამენტო მანდატებზე უარს იტყვიან. მესამე დოკუმენტი კი წარმოადგენს პარტიულ განაცხადს იმის შესახებ, რომ არც ერთი პარტია არ მოახდენს იმ დეპუტატების ჩანაცვლებას, რომლებიც პარლამენტში არ შევლენ. აუცილებლად გვექნება სიმბოლური პროტესტის გამოხატვა, რომელიც კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ საქართველოს გაყალბებული არჩევნების შედეგად მიიღო ერთპარტიული პარლამენტი. შესაბამისად, პარლამენტის პირველი სხდომის პარალელურად შედგება ოპოზიციის შეკრება, სადაც ოპოზიციური ლიდერები ხელს მოაწერენ სამ სხვადასხვა დოკუმენტს. პირველი დოკუმენტი ეს იქნება მთლიანად ოპოზიციური სპექტრის განცხადება კიდევ ერთხელ, რომ არჩევნები არის გაყალბებული და მოთხოვნა ოპოზიციის არის ახალი არჩევნების დანიშნა. მეორე დოკუმენტი იქნება იმ კონკრეტული პოლიტიკური ლიდერების განცხადებები, ვინც ამ გაყალბებული არჩევნებით უნდა შესულიყო პარლამენტში და უარს აცხადებს, და თითოეული ასეთი ადამიანი იქ საჯაროდ მოაწერს ხელს განცხადებას, რომელიც არაპირებს პარლამენტში შესვლას და გაყალბების დაკანონებას. და მესამე დოკუმენტი იქნება უკვე პარტიული განაცხადი, სადაც ჩაიხსნება პარტიული რეგისტრაცია, პარტიული სიები. შესაძლოა შეიკრიბება 10 მოწვევის კომუნისტური პარტია პრომუსლების ცნობისთვის. ჩვენ არ გავმართავთ ფართომასშტაბიან აქციას, თუმცა ეს საერთოდ ნიშნავს იმას, რომ ფართომასშტაბიანი აქციები დღის წესრიგიდან იხსნება, აუცილებლად იქნება, როდესაც ჩავკვლით საჭიროდ. რაც შეეხება ამ დღეს, ოპოზიცია შეიკრიბება, ოღონდ არა მხოლოდ ის ოპოზიციური პარტიები, რომლებიც უარს ამბობენ საპარლამენტო მანდატებზე, არამედ ყველა ის ოპოზიციური პარტია იქნება წარმოდგენილი, რომელიც თვლის, რომ დღეს ერთ-ერთი გამოსავალი ქვეყანაში არის სწორედ ახალი არჩევნები, და ჩვენ გავაფორმეთ რამდენიმე დოკუმენტს, მათ შორის ერთ-ერთი იქნება დეკლარაცია, სადაც კიდევ ერთხელ იქნება ჩამოწერილი ის მოთხოვნები, რომელსაც ჩვენ ვაყენებთ 31 ოქტომბრის შემდეგ. ასევე პარტიის ხელმძღვანელები თავიანთი ხელმოწერებით მოხსნიან პარტიულ სიებს, და ყველა ის დეპუტატი, რომელიც CSK-ს მონაცემებით გასულია პარლამენტში, ყველა ის დეპუტატი ინდივიდუალურად მოაწერს ხელს განცხადებას და უარს იტყვის სადეპუტატო მანდატზე. მიუხედავად იმისა, რომ მუდმივად იყო ძახილი იმისა, რომ აქვთ ინფორმაცია, რომ ცალკეული პარტიები ან ცალკეული დეპუტატები თურმე შესვლას აპირებენ პარლამენტში, ოპოზიცია მიიღო ერთობლივი ნამდვილად ისტორიული გადაწყვეტილება, რომ არც ერთი დეპუტატი და არც ერთი პარტია, რომელიც ქართული ოცნების მიერ გაყალბებული არჩევნებით გადავიდნენ ბარიერს, არ შედიან პარლამენტში პროტესტის ნიშნად, იმიტომ რომ ეს არჩევნები იყო გაყალბებული, მოპარული იქურდა ივანიშვილმა და მისმა გუნდმა, და მოპარულის და ნაკურდალის განაწილებაში არავინ მონაწილეობას არ აპირებს.
Archil Talakwadze zma tanamdebobas toebs uzqebis informatsiit jandatvis saministros sagangebo situatsiebis koordinatsiisa da gadaudebeli tsentris khelmtkhonelma posti pirati gadatsqodelebis sapuzolze datova. Tumtsa mediashi gavrtselebuli ert-erti versiit Avtsandin Talakwadzis gadadgomis mizezi jandatvis ministrtan Ekaterina Tikaradzesdan COVID-19-is martvis sakitkhebze asrta svadasqaoba. Ავთანდილ თალაკვაძეს სასწრაფო დახმარების ბრიგადების გამართულად მუშაობის უზრუნველყოფა ეხებოდა ოპოზიციაში ფიქრობენ, რომ მისი თანამდებობის დატოვების ერთ-ერთი მიზეზი სწორედ ჯანდაცვის სისტემაში შექმნილი რთული ვითარება. Პოლიტიკოსები ამბობენ, რომ მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე სიტუაციას ვერ უმკლავდება და პასუხისმგებლობის გადაბარება სხვა პირებზე ცდილობს. Არა მხოლოდ ავთანდილ თალაკვაძე, ახლა ჯანდაცვის სისტემაში საერთოდ რომელიმე გოლი გაუმკლავდა? Garda იმ ექიმებისა, რომლებიც ყოველდღიურად იბრძვიან ჩვენი პაციენტების სიცოცხლის გადასარჩენად. Რაც ეხება მენეჯმენტს, ჯანდაცვის სამინისტროს მენეჯმენტს, მაინტერ დამისახელეთ გოლი, რომელიც გაუმკლავდა რეალურად COVID ეპიდემიას და ეს არამხოლოდ ჯანდაცვის სისტემის ბრალია ამ შემთხვევაში, ზოგადად მთლიანად ხელისუფლების მიდგომა იყო არასწორი, რის შედეგადაც ჩვენ ვიმკით სწორედ იმ შედეგებს, რომელიც დღეს დადგა ქვეყანაში. ძნელია დააბრალო იმ ადამიანს, რომელიც ზემოდანღებულობს დირექტივებს, ხო? ხუთი წლის განმავლობაში თუ ის უმკლავდებოდა და სხვა მინისტრის პირობებში უმკლავდებოდა, ტიკარაძის პირობებში რატო ვერ გაუმკლავდა? ანუ გამოდის, რომ რეალურად ჩვენ ვხედავთ იმას, რომ ქალბატონი ტიკარაძე დამნაშავეებს ეძებს გარეთ და არა საკუთარ თავში და ჩვენ ვხედავთ, რომ ტიკარაძის მოსვლით ამ ქვეყანაში ჯანდაცვის სისტემას მუდმივი რყევა გააჩნია და მუდმივი არასტაბილურობა ახასიათებს. ეს ადამიანი იყო სახელმწიფო მოსამსახურე და ვალდებული არის, რომ მოსახლეობას მიაწოდოს ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რატომ გადადგა. ამ ხალხს ანგარიშვალდებულება არა ბიძინა ივანიშვილთან, არამედ ქართველი ხალხის მიმართ აქვს. ამიტომაც, როდესაც თანამდებობიდან მიდიხარ, აუცილებელია და ვალდებული ხარ, რომ მიაწოდო ხალხს ინფორმაცია, რა მოხდა და რატომ ტოვებ თანამდებობას. ავთანდილ თალაკვაძე საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრის უფროსის პოზიციაზე 2015 წლიდან მუშაობდა. ვინ ჩანაცვლებს პარლამენტის თავმჯდომარის ძმას, ამ დრომდე უცნობია. დახურული სავაჭრო ცენტრები, რესტორნები, ფიტნეს დარბაზები და საცურაო აუზები დღეიდან ქვეყანაში მკაცრი შეზღუდვები ამოქმედდა. საკოორდინაციო საბჭოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება ორ თვეს, 1 თებერვლამდე პერიოდს მოიცავს. დიდ ქალაქებში მუშაობა შეაჩერა მუნიციპალურმა ტრანსპორტმა, აიკრძალა მგზავრების საქალაქთა შორისო გადაყვანა. მთავრობის გადაწყვეტილებით საქართველოს მთელს ტერიტორიაზე დღეიდან 23 დეკემბრის ჩათვლით კომენდანტის საათი საღამოს 9-დან დილის 5-მდე იმოქმედებს. 24 დეკემბრიდან 15 იანვრამდე პერიოდში შეზღუდვა მხოლოდ უქმე დღეებში დარჩება. 16 იანვრიდან 31 იანვრის ჩათვლით კი აკრძალვა ისევ ძალაშია. 28 ნოემბრიდან 24 დეკემბრამდე, ასევე 3 იანვრიდან 31 იანვრამდე საქალაქთაშორისო გადაადგილების შეზღუდვის გამო საქართველოს რკინიგზის სამგზავრო გადაყვანები დროებით ჩერდება. როგორც საქართველოს რკინიგზის მიერ გავრცელებულ განცხადებაშია ნათქვამი, საქალაქთაშორისო ტრანსპორტი 24 დეკემბრიდან 2 იანვრის ჩათვლით იმუშავებს. 1 იანვრამდე შეეზღუდათ პატიმრებსა და ბრალდებულებს ხანმოკლე პაემნით სარგებლობის უფლება. ასევე მიმდინარე წლის 28 დეკემბრამდე შეუჩერდათ ამანათების უფლებაც. პენიტენციური სამსახურის ინფორმაციით, მოცემული ცვლილებების შესაბამისობაშია ქვეყანაში არსებული ეპიდსიტუაციიდან გამომდინარე მთავრობის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებთან და მიზნად ისახავს COVID-19-ის შესაძლო გავრცელების პრევენციას პენიტენციურ დაწესებულებებში. ოთხი ახალი შემთხვევა, 34 დაღუპული და 4,058 განკურნებული. ასეთია კორონავირუსის სტატისტიკა ბოლო 24 საათის განმავლობაში. ინფიცირებულთა საერთო რაოდენობა უკვე 127,952-ა, ხოლო სულ დაღუპულია 1,195 პაციენტი. ბოლო მონაცემებით ინფიცირების მიმდინარე აქტიური შემთხვევა 20,393 შეადგენს, რომელთაგან 952 პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმეა. 421 პირი კი ხელოვნური სუნთქვის აპარატზე იმყოფება. ყველაზე მძიმეებით ვითარება დედაქალაქშია, სადაც გასულ დღეღამეში COVID-19-ზე დადებითი პასუხი 1,794 ადამიანს მიუვიდა. ქვემო ქართლში 292, შიდა ქართლში 192, გურიაში 123, სამეგრელო ზემო სვანეთში 247, კახეთში 228, მცხეთა მთიანეთში 127, სამცხე-ჯავახეთში 93,
რაჭალის ხუმსა და ქვემო სვანეთში 41 ახალი დადასტურებული შემთხვევა. 6286 პირი კურნალობს საავადმყოფოში. 3854 ადამიანი მოთავსებულია COVID სასტუმროში, მათ შორის თბილისში 1291, 1918 აჭარის რეგიონში, ხოლო 285 იმერეთში. 10263 პირი ვირუსის მკურნალობის კურს საცხოვრებელ ბინაზე გადის. საკარანტინო სივრცეებში მოთავსებულია 2076 ადამიანი, მათ შორის თბილისში 416, აჭარაში 1049, ხოლო იმერეთში 35. თბილისის შემდეგ ცხელწერტილებად ისევ აჭარა და იმერეთი რჩება. ზღვისპირა რეგიონს ბოლო 24 საათში 683, ხოლო იმერეთს 662 ახალი ინფიცირებული შეემატა. კორონავირუსმა კიდევ ერთი ექიმი იმსხვერპლა ქუთაისში. 62 წლის ეპიდემიოლოგი ილია შეყილაძე დაავადებათა კონტროლის ცენტრში მუშაობდა. მას კორონავირუსი რამდენიმე დღის წინ დაუდასტურდა და კლინიკაში მკურნალობდა. გასულ დღე-ღამეში COVID-19-ით 8 ადამიანი დაიღუპა აჭარაში. ზღვისპირა რეგიონში კორონავირუსით ინფიცირებული 19 პაციენტი იმყოფება მართვის სუნთქვაზე. დაღუპილებაში პაციენტების ზრომარება შედარებით სტაბილურია. Ну, იქაც არიან პაციენტები საყურადღებო. მათ აღენიშნებათ ძირითადად ორმხრივი პნევმონიები ყავთ პაციენტები, რომლებიც ღებურებენ სათანადო მკურნალობას. გასული 24 საათის განმავლობაში 8 პაციენტი არის გარდაცვლილი. აჭარაში, აქედან 4 ბათუმის სამედიცინო ცენტრში, 1 ქობულეთის ბომონჩი და 3 პაციენტი სამწუხაროდ რესპუბლიკურ საავადმყოფოში. სამივე პაციენტების მდგომარეობა იყო მძიმე. COVID ინფიცირებიდან მე-15 დღე სტაციონარიდან გაეწერა თენგის ცერცვაძე. ქვეყნის მთავარი ინფექციონისტი უკვე სახლში იმყოფება. ინფორმაცია ინფექციურმა საავადმყოფომ გაავრცელა, სადაც წერია, რომ თენგის ცერცვაძის მდგომარეობა სტაბილურია. თავს მხნედ გრძნობს, მადლობას უხდის ყველას, ვინც ყურადღება გამოხატა. ძიმეების სიტუაცია ოკუპირებულ რეგიონებშიც. კიდევ 2 პაციენტი გარდაიცვალა და 66 ახალი შემთხვევა გამოვლინდა ოკუპირებულ აფხაზეთში. რეგიონში პანდემიის დაწყებიდან COVID-19 სულ 5798 ადამიანს დაუდგინდა, რომელთაგან 3671 განიკურნა, ხოლო 79 გარდაიცვალა. რაც შეეხება ოკუპირებულ ცხინვალს, იქ COVID-19 სულ 1707 ადამიანი დაინფიცირდა. აქედან 584 პაციენტმა ინფექცია დაამარცხა. Рекордულად იზრდება კორონავირუსით ინფიცირებულთა რიცხვი მსოფლიოში. COVID პაციენტების რაოდენობა მსოფლიოს მასშტაბით 62 მილიონს გადააჭარბა. მათგან 1,000,000-მდე გარდაცვლილია, ხოლო 43 მილიონამდე პაციენტმა ინფექცია დაამარცხა. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის განცხადებით, იმისთვის, რომ კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინამ ინფიცირების მაჩვენებელზე დადებითად იმოქმედოს, მსოფლიოს მოსახლეობის დაახლოებით 60-70% უნდა აიცრას. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებს PCR მეთოდით ტესტირება უტარდებათ. სამინისტროს ინფორმაციით უწყებას გააჩნია სათანადო რესურსი და ინფრასტრუქტურა, რომ საექსპერტო კრიმინალისტიკური დეპარტამენტის ბაზაზე საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი გენეტიკური ექსპერტიზის ლაბორატორიით PCR ლაბორატორიაში შეძლოს დღეში 1000 ლაბორატორიული კვლევის ჩატარება. სამინისტროს თანამშრომელთა სიმრავლიდან გამომდინარე შინაგან საქმეთა სამინისტროს საექსპერტო კრიმინალისტიკური დეპარტამენტის ნარკოლოგიური ცენტრების ბაზაზე ქვეყნის მასშტაბით 7 COVID ცენტრი შეიქმნა. მთავრობის დადგენილების შესაბამისად შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებს PCR მეთოდით სისტემური ტესტირება უტარდებათ. საექსპერტო კრიმინალისტიკური დეპარტამენტის ნარკოლოგიური ცენტრების ბაზაზე შეიქმნა ქვეყნის მასშტაბით 7 COVID ცენტრი თბილისში, თელავში, გორში, ახალციხეში, ზუგდიდში, ქუთაისსა და ბათუმში. აღნიშნულ COVID ცენტრებში ხდება თანამშრომელთათვის ნიმუშების აღება, ნიმუშები იგზავნება გენეტიკური ექსპერტიზის ლაბორატორიაში, სადაც ხდება დღეში 1000-მდე PCR ლაბორატორიული კვლევის ჩატარება. დეპარტამენტი თავადვე ახორციელებს მონაცემთა NCDC-ის პორტალზე დარეგისტრირებას, სადაც ასევე ხდება საბოლოო კვლევის შედეგების ატვირთვა. საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსი სამხრეთ კავკასიასა და საქართველოში კრიზისის საკითხებში ევროკავშირის სპეციალურ წარმომადგენელს და ჟენევის საერთაშორისო დისკუსიების თანათავმჯდომარეს ტოივო კლაარს შეხვდა. შეხვედრაზე მხარეებმა ოკუპირებულ რეგიონებში უკანონო პატიმრობაში მყოფი საქართველოს მოქალაქეების უპირობოდ გათავისუფლების საკითხზე იმსჯელეს. ასევე განიხილეს ოკუპირებულ ტერიტორიებსა და საოკუპაციო ხაზის გასწვრივ შექმნილი ვითარება. შეხვედრაზე ოკუპირებულ ტერიტორიებზე ჰუმანიტარული კუთხით არსებულ ძიმე ვითარებაზეც იმსჯელეს. შეხვედრა როგორც წესი წარიმართა როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო ვითარებაში იყო საინტერესო დისკუსია მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით რეგიონში, ასევე
დროებით არაკონტროლირებად ტერიტორიებზე არსებულ სიტუაციასთან დაკავშირებით. ჩვენი მჭიდრო თანამშრომლობა, რა თქმა უნდა, გრძელდება და იმეც ვიტოვებთ, რომ უფრო მეტი პროგრესი იქნება მიღწეული ამ ურთიერთ თანამშრომლობის შედეგად. როგორც ყოველთვის, ბატონ გიორგისთან შედგა ძალიან ღია, მეგობრული და ვრცელი საუბარი. განვიხილეთ რეგიონში უსაფრთხოების კუთხით არსებული ვითარება და ბოლონდროიდელი მოვლენები. ასევე თუ როგორ აისახება აღნიშნული საქართველოზე. საუბარი, რა თქმა უნდა, ასევე შეეხო იმას, თუ როგორ შეფასებას აძლევს აღნიშნულ მოვლენებს ევროკავშირი. ფიქრობ, შეხვედრა ურთიერთსასარგებლო იყო ორივე მხარისთვის. იმედი მაქვს, რომ შევძელი გამესვა ხაზი იმ ფაქტისთვის, რომ ევროკავშირი მტკიცედ ემხრობა მთელი სამხრეთ კავკასიის რეგიონის უსაფრთხოების საკითხს. ჩვენ ჩართულები ვართ და ასევე ჩვენ ინტერესებს საგანია რეგიონის მშვიდობიანი და უსაფრთხო განვითარება. შინაგან საქმეთა სამინისტრომ გენერალურ პროკურატურასთან თანამშრომლობით ლუქსემბურგის მიერ ინტერპოლის არხებით ძებნილი და ევროპის მასშტაბით განსაკუთრებული სტატუსით ძებნილთა სიაში მყოფი პირი დააკავა. გამოძიების ინფორმაციით, ბრალდებული თანამზრახველებთან ერთად 2019 წლის სექტემბერ-დეკემბრის პერიოდში ლუქსემბურგის დიდი საჰერცოგოს ტერიტორიაზე 17 ძვირად ღირებულ ავტომობილს უკანონოდ დაეუფლა. შემდეგ კი დანაშაულებრივი ორგანიზებული ჯგუფის წევრებთან ერთად უკანონოდ დაუფლებული ქონების ავტომობილების ლეგალიზება მოახდინა. დანაშაულები 15 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. პროკურატურაში განმარტავენ, რომ ლუქსემბურგის კომპეტენტურ ორგანოებს 40-დღიანი ვადა აქვთ საექსტრადიციო დოკუმენტების წარმოდგენისთვის. დოკუმენტების შესწავლის შემდეგ საქართველოს გენერალური პროკურატურა ექსტრადიციის დასაშვებობის შუამდგომლობით თბილისის საქალაქო სასამართლოს მიმართავს. სასამართლო განხილვის შემდეგ ექსტრადიციის შესახებ საბოლოო გადაწყვეტილებას იუსტიციის მინისტრი მიიღებს. ზიანის პოლიგონზე მეხუთე საარტილერიო ბრიგადის 51 საარტილერიო ბატალიონის საველე სწავლება დასრულდა. სწავლება 10 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა და სამ ფაზას მოიცავდა. პირველი ფაზა სამხედრო მოსამსახურეების დისლოკაციის ადგილის მიმდებარე ტერიტორიაზე საველე პირობებში მომზადებას ითვალისწინებდა. მეორე ეტაპზე პირადი შემადგენლობის ინდივიდუალურ დონეზე შეფასება მოხდა, რაც მესამე დასკვნითი ფაზით საბრძოლო სროლებით დასრულდა. დასკვნით ფაზას ბრიგადის მეთაური ვიცე-პოლკოვნიკი გიორგი ჩიხლაძე დაესწრო. დასრულდა მეხუთე საარტილერიო ბრიგადის 51 საარტილერიო ბატალიონის ტაქტიკური სწავლება საბრძოლო სროლებით. სწავლება მიმდინარეობდა 10 დღის განმავლობაში. სწავლების მიზანი იყო პირად შემადგენლობის ურთიერთქმედების დახვეწა და ასევე სხვადასხვა საბრძოლო ელემენტებთან ურთიერთკოორდინაციის შემუშავება.